ჩვენ როგორც მართლმადიდებელი ქვეყანა, ალბათ 85-90% მართლმადიდებელი იქნება და დანარჩენსაც როგორც იტყვიან კეისერსა კეისრისა იგადესაც გავუნაწილონ პროპორციულად. მე ვაძლევ უარყოფით შეფასებას. როგორც რიგიდი მოქალაქე. კარგია, რა თქმა უნდა, სხვასაც უნდა დავაფინანსოთ. რა თქმა უნდა. რატო სხვა რელიგია იმას თავისი გააჩნია ჩვენ ჩვენი გაგვაჩნია. მე მაინც ადამიანს არ მივესალმებიო ამას. არა დღეს ამიზრო. სხვა საკომპენსები ვაფინანსოთ ბიუჯეტიდან ესეც. მე არ ვემხობი მაგალითად მაგას რომ დაფინანსდეს სხვა რელიგიური ესენია.